ADP Ports Group-ი თბილისი დრაიპორტის წილის შესყიდვის პროცედურის დასრულებაზე აცხადებს. შედეგად კომპანიის ცნობით, ის 60%-იანი წილის მფლობელი გახდა. უმსხვილესი არაბული კორპორაციის მონაცემებით, ინტერმოდალური ლოგისტიკური ჰაბი ექსპლუატაციაში 2024 წლის ოქტომბერში გაეშვება. კომპანია იმედოვნებს, რომ ამ გზით კიდევ უფრო გაძლიერდება ჯგუფის როლი შუა დერეფნით, აზიისა და ევროპის დაკავშირებაში. თბილისის მშრალი პორტი ითვალისწინებს ინტეგრირებული საპორტო ლოგისტიკური ობიექტების განვითარებას, რომლებიც არამხოლოდ საქართველოს, არამედ უფრო ფართო რეგიონს მოემსახურება. პროექტი ითვალისწინებს პირდაპირ სარკინიგზო კავშირებს თურქეთისა და საქართველოს პორტებთან. ასევე ის დაუკავშირდება ევროპის შავი ზღვის პორტებს ბულგარეთში და რუმინეთში. ADP Ports Group-ის ინფორმაციით, პროექტი სამ ეტაპად განხორციელდება. საწყის ეტაპზე გამტარუნარიენობა 96.5000 TEU-ს მიაღწევს. სასაწყობე ფართობი 10000 კვადრატული მეტრი იქნება. ბოლო მესამე ეტაპის დასრულების შემდეგ კი მშრალი პორტის გამტარუნარიენობა 286000 TEU იქნება. ლოგისტიკური ცენტრი კი ჯამში 100000 კვადრატულ მეტრს მიაღწევს. ლენტეხის მუნიციპალიტეტში მდინარე ცხენისწყალზე 22 მეგავატი დადგმული სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგურის ცხენისწყალი 1 ჰესის მშენებლობა მიმდინარე წელს დაიწყება. როგორც პროექტის განმახორციელებელი კომპანიის შპს ჰაიდრო ინვესტ GA-ის დირექტორი გიორგი მარგებაძე აცხადებს, პროექტის საინვესტიციო ღირებულება 30-დან 35 მილიონ დოლარამდეა და ამჟამად დაფინანსებასთან დაკავშირებით ბანკთან მოლაპარაკება დასკვნით ფაზაშია. მისი თქმით, პროექტმა პირველ CFD აუქციონში გაიმარჯვა. გარანტირებული შესყიდვის ტარიფის არსებობამ კი პოზიტიური როლი ითამაშა დაფინანსების მოზიდვის პროცესში. გიორგი მარგებაძის თქმით, მშენებლობის ხანგრძლივობა ექსპლუატაციაში მიღებამდე დაახლოებით წელიწადნახევარია. მისი განცხადებით, პროექტს ეკონომიკურთან ერთად სოციალური მნიშვნელობაც აქვს. ლენტეხის მუნიციპალიტეტში არის დაგეგმილი 22 მეგავატიანი საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით არის 30-დან 35 მილიონ დოლარამდე. და ძალიან სერიოზული სოციალური პაკეტები გვაქვს ადგილობრივ მოსახლეობასთვის შეთავაზებული და როგორც გასაქმების კუთხით, ასევე სოციალური ინფრასტრუქტურული კუთხით, ასევე ენერგეტიკული კუთხით ჩვენს ქვეყანას ძალიან ასე ვთქვათ სერიოზულ ობიექტს შევძენთ, რომელიც ელექტროენერგიის გამომუშავების კუთხითაც თავის ასე ვთქვათ ძალიან სოლიდურ სიტყვასიტყვის ენერგეტიკაში და თავისი ქვია იმპორტ დამოკიდებულება, ესე იგი რაც გვაქვს ჩვენ ამის შემცირების კუთხითაც ძალიან სერიოზულ ასე ვთქვათ სიტყვას ვიტყვით. 2024 წლის პირველ ნახევარში საქართველოში ჩინეთიდან ავტომობილების იმპორტი გაორმაგდა. აღნიშნულ პერიოდში საქართველოში სულ ჩინეთიდან 22 მილიონი დოლარის ღირებულების ავტომობილების იმპორტი განხორციელდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ორჯერ მეტია. აღნიშნული მატებით ჩინეთმა საქართველოს 1,200 მილიონიან ავტოიმპორტის სექტორში მეხუთე ადგილი დაიკავა. შედარებისთვის, 2023 წლის ანალოგიურ პერიოდში ჩინეთ საქართველოს ავტოიმპორტის რეიტინგში მეტი ადგილი ეკავა. საქსატის თანახმად, პერიოდის განმავლობაში ჩინეთიდან საქართველოში სულ 1365 ერთეული ავტომობილი შემოვიდა, რომელთა საშუალო ფასმაც 16000 დოლარი შეადგინა. სტატისტიკის თანახმად, ჩინეთიდან იმპორტირებული ავტომობილებიდან 448 ელექტრომობილი იყო, რომელთა ღირებულებამაც 12 მილიონი დოლარი შეადგინა. ამ მაჩვენებლით ჩინეთი საქართველოში ელექტრომობილების იმპორტის მეორე მოთამაშეა, ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ, საიდანაც 2024 წლის პირველ ნახევარში 876 ელექტრომობილის იმპორტი განხორციელდა. ამასთან ჩინეთთან ავტოვაჭრობის კავშირების დაახლოებით მიზნით ქუთაისში ავტობაზრობის შექმნაც განიხილება. რის შესახებაც საქართველოში ჩინეთის ელჩმა ჭოუ ციენმა მაისში განაცხადა. 2020 წლის შემდეგ საქართველოში შობადობის მაჩვენებელს გარდაცვალების მაჩვენებელი ყოველწლიურად აჭარბებს. 2020-2023 წლებში საქართველოში 175000 ბავშვი დაიბადა, გარდაცვლილ პირთა რაოდენობა კი 202300-ია. ინფორმაციის განვითარების თავისუფლების ინსტიტუტის მონაცემებით, 2024 წლის ივლისის მდგომარეობით საქართველოში ყოველი მესამე არასრულწლოვანი
64705 სარსებო შემწეობას იღებს. როგორც ორგანიზაციაში აცხადებენ, 2014 წლიდან საქართველოში დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესების სახელმწიფო პროგრამა მოქმედებს, რომლითაც ყოველ მესამე და შემდეგ ახალშობილზე 2 წელი 150-200 ლარის დახმარებაა გათვალისწინებული. შედარებისთვის, ევროკავშირის ქვეყნებში გათვალისწინებულია ბავშვის ოჯახის ერთჯერადი და გრძელვადიანი სოლიდური ფინანსური დახმარებები. მაგალითად, გერმანიაში თითოეული ბავშვი 18 წლამდე დახმარების სახით ყოველთვიურად 250 ევროს იღებს. ჯანდაცვისა და სოციალური საქმიანობების სექტორში პირდაპირი უცხოური ინვესტიციები 4-ჯერ გაიზარდა. საქსტატის ცნობით, გასულ წელს სექტორში 11,036,000 დოლარის პირდაპირი უცხოური ინვესტიცია განხორციელდა, მაშინ როდესაც 2022 წელს ეს მაჩვენებელი 2,626,000 იყო. აღსანიშნავია, რომ ინვესტიციების ჯამურ მაჩვენებელში კლება ფიქსირდება. კერძოდ, საქსტატის დაზუსტებული მონაცემებით, საქართველოში განხორციელებული უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2023 წელს 1,902,000,000 დოლარი შეადგინა, რაც 2022 წლის შესაბამის მაჩვენებელზე 15.6% ნაკლებია, ხოლო 2023 წლის წინასწარ მონაცემებს 19.3% აღემატება. სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით საქართველოში 2024 წლის მეორე კვარტალში რძის და კვერცხის წარმოება შემცირდა, ხოლო ხორცის გაიზარდა. კერძოდ, წელს მეორე კვარტალში რძის წარმოებამ 184,100,000 ლიტრი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 8.9% ნაკლებია. ხორცის წარმოებამ 19,000 ტონა შეადგინა, რაც წლიურად 11.1% მეტია. ამავე პერიოდში წარმოებული 162,900,000 კვერცხი, რაც წლიურად 4.5% შემცირებული მაჩვენებელია. ამასთან, მიმდინარე წლის მეორე კვარტლის ბოლოსთვის მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის სულადობა წინა წელთან შედარებით 3.4% შემცირდა და 887,600 სული შეადგინა. ამავე პერიოდში ფრინველის რაოდენობა 3.6% შემცირდა და 10.400,000 ფრთა შეადგინა. 2024 წლის მეორე კვარტალში საქართველოში 114 ერთეული ცხოველთა და ფრინველთა სასაკლაო ფუნქციონირებდა. მათგან ყველაზე მეტი 18.4% კახეთის რეგიონში მდებარეობს, 15.8% იმერეთში, 14.9% შიდა ქართლში, დანარჩენი 50.9% კი ქვეყნის დანარჩენ რეგიონებზე ნაწილდება. გამოკვლევის შედეგების მიხედვით, 2024 წლის მეორე კვარტალში სასაკლაოებში 115,000 სული პირუტყვი დაიკლა, საიდანაც 34.6% მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვი, 56.7% ღორი, ხოლო 6.8% ცხვარი და თხა იყო. დანარჩენი პირუტყვის წილი 1.9% შეადგენს. სასაკლაოების მიერ 2024 წლის მეორე კვარტალში 14.300 ტონა ხორცი იქნა წარმოებული, საიდანაც 31.8% მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის ხორცზე მოდის, 34.8% ფრინველის ხორცზე, 12.3% ღორის ხორცზე, 1.1% ცხვრისა და თხის ხორცზე, ხოლო დანარჩენს უმნიშვნელო წილი უკავია. 2024 წლის მეორე კვარტალში საქართველოში 218 ერთეული სამაცივრე მეურნეობა ფუნქციონირებდა, რომელთა 43.6% შიდა ქართლის რეგიონშია განთავსებული, თბილისზე კი 16.1% მოდის. მიმდინარე წლის მეორე კვარტალში მომსახურება 387 მომხმარებელს გაეწია, წარმოებელთა და გადამყიდველთა რაოდენობამ 822 ერთეული შეადგინა, ხოლო სამაცივრეებში დასაქმებულთა საშუალო თვიური რაოდენობა 1,362 კაცით განისაზღვრა. ამასთან, საანგარიშო პერიოდში სამაცივრეებში შენახული იყო 92,800 ტონა პროდუქცია, მათ შორის 42.1% ქათმის ხორცი, 9.2% ხილი და ბოსტნეული, 20% ხორცი და ხორცპროდუქტები, 13% თევზეული, 10.6% რძის პროდუქტები და 5.1% სხვა პროდუქტებს ეკავა. დღეიდან თბილისის მაცხოვრებლებს და ტურისტებს ქალაქში ბოლტის სკუტერებით მგზავრობის შესაძლებლობა ექნებათ. კომპანიის მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, სკუტერის მაქსიმალური სიჩქარე 20 კმ/სთ იქნება. ამასთან, იმოქმედებს სიჩქარის GPS შეზღუდვაც, რაც პარკებსა და კონკრეტულ უბნებში სკუტერს
თორმეტ კილომეტრ საათზე მაღალი სიჩქარის განვითარების საშუალებას არ მისცემს. ბოლტის თანახმად, სკუტერის მომხმარებელი მინიმუმ 18 წლის უნდა იყოს. ამასთან, სარეკომენდაციო ინფორმაციაში კომპანია მიუთითებს, რომ მომხმარებლები კვეთრ მოსახვევებს უნდა ერიდონ, ატარონ ჩაფხუტი, არ ეცოთ ქუსლიანი ფეხსაცმელი და სკუტერზე მარტო მიმგზავრონ. ბოლტი ევროპული სუპერ აპია, რომელსაც 50-ზე მეტ ქვეყანასა და 500-ზე მეტ ქალაქში ევროპისა და აფრიკის მასშტაბით 200 მილიონზე მეტი მომხმარებელი ყავს.